მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძე ვარ. სოფლის მხარდაჭერის პროგრამით ოზურგეთის სოფლებში ბეტონის გზები დაიგება. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ოზურგეთის საკრებულოს ბოლოს სხდომას ემსჯელეს. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ოზურგეთის მუნიციპალიტეტში არსებულ ყველა ტერიტორიულ ერთეულში აღნიშნული პროგრამით, რომელიც რეგიონული ფონდიდან ფინანსდება, ბეტონის გზები დაიგება. პროგრამის ჯამური თანხა 75 პროექტისთვის 1,086,000 ლარია. აღნიშნული შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილემ გიორგი ხურჯუმელიძემ საკრებულოს სხდომაზე ისაუბრა. ასევე რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დაბაურეგში ორი ინფრასტრუქტურული პროექტი ძმობისა და მესხიძის მეორე ქუჩებზე რეაბილიტაცია იგეგმება, რომლის ღირებულებაც თითქმის 9 მილიონი ლარია. ერთ-ერთი ბოლო საკითხი 2024 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში იყო. როგორც მერის მოადგილემ აღნიშნა, გასული წლის ბიუჯეტის შესრულებამ 100%-ს გადააჭარბა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე განვიხილეთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2024 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში. საკრებულოს წევრებს წარუდგინეთ და საზოგადოებას წარუდგინეთ ის ფინანსური მაჩვენებლები, რაც 2024 წელს შესრულდა. მთლიანობაში შეგვიძლია გითხრათ, რომ ბიუჯეტის შემოსავლითი ნაწილი 100%-ს გადააჭარბა და ხარჯვითა ნაწილმა 91%-ს გადააჭარბა, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ყველა პრიორიტეტის მიხედვით, ასე ვთქვათ, მაქსიმალური შედეგი მიღწეულია. რაც შეეხება ასევე განვიხილეთ საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დასაფინანსებელი პროექტების მოწონების თაობაზე განკარგულება. აღნიშნული შეეხებოდა დაბაურეგში ორი საგზაო მონაკვეთის რეაბილიტაციას, ჯამში 9 მილიონ ლარამდე საინვესტიციო პროექტები და ასევე განვიხილეთ სოფლის მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში ვთქვათ, მოსახლეობასთან ჩატარებული კონსულტაციების საფუძველზე შერჩეული პროექტების მოწონების თაობაზე განკარგულების პროექტი, მოსახლეობის უმრავლესობას მიღებულია გადაწყვეტილება კრიტიკულ მონაკვეთებში ბეტონის საფარით გზის მოწყობა და შესაბამისად შეძენილი იქნება მზა ბეტონი და მავთულბადე და მოსახლეობის ჩართულობით მოხდება ამ პროექტების განხორციელება. ჯამური ღირებულება ფონდიდან გამოყოფილი დაფინანსების ჯამური ოდენობა შეადგენს 1,086,000 ლარს. დღეს დილით ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში. ერთმანეთს მსუბუქი ავტომობილი, დისტრიბუციის მანქანა და ტრაილერი შეეჯახა. ავარიის შედეგად დაშავდა 3 ადამიანი. ადგილზე მობილიზებული იყო სასწრაფო დახმარების და საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ნარკოდანაშაულის ბრალდებით უკრაინის ორი მოქალაქე დააკავეს. მათ ბრალი ედებათ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვასა და გასაღების მომზადებაში. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აიცერი და დაიცავი. ევროპის იმუნიზაციის კვირეული 27 აპრილს დაიწყო და 3 მაისამდე გასტანს. იმუნიზაციის კვირეულს ოზურგეთი ყოველწლიურად აქტიურად უერთდება. ნახოთ სიუჟეტი ამ თემაზე. ევროპის იმუნიზაციის კვირეული ყოველწლიურად აპრილის ბოლო კვირას სლოგანით აიცერი და დაიცავი აღინიშნება. კვირეულის მიზანია საზოგადოების ცნობიერების დონის ამაღლება იმუნიზაციის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი როლის შესახებ, რომელიც ნებისმიერი ასაკის ადამიანს იცავს ვაქცინით მართვადი დაავადებისგან. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, იმუნიზაციის მეშვეობით მსოფლიოში ყოველწლიურად 3 მილიონზე მეტი სიცოცხლის გადარჩენა ხდება შესაძლებელი ისეთი დაავადებებისგან, როგორიცაა წითელა, დიფტერია, ტეტანუსი, პოლიომიელიტი, ყივანახველა და სხვა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი იმუნიზაციის კვირეულს აქტიურად უერთდება და მუშაობს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე, ვაქცინაციის ეფექტურობის და შეუცვლელობის კუთხით. საქართველო 2007 წლიდან არის ჩართული ვაქცინაციაში. ძალიან შეამცირა ვაქცინით მართვადი დაავადებებით ავადობა და სიკვდილიანობა იმუნიზაციის უფრო ფართოდ გავრცელებამ. მიუხედავად ამისა, მსოფლიოში წლის განმავლობაში 5 მილიონამდე ადამიანი იღუპება ვაქცინით მართვადი დაავადებებით. აქედან 1.5 მილიონზე მეტი ბავშვია. წელს ყურადღება მინდა გავამახვილო წითელა საწინააღმდეგო აცრაზე, გამოწვევად რჩება კიდევ წითელა, ამიტომ თუ არ არის აცრილები ბავშვები, მოზრდილები, შეუძლიათ ჩაიტარონ წითელა საწინააღმდეგო ვაქცინაცია. რომელიც ამ პერიოდისთვის ძალიან აქტუალურია. ჯერჯერობით გურიაში არ არის, მაგრამ აღმოსავლეთ საქართველოში არის მოზრდილ ასაკში შემთხვევები აცრა გამოტოვებული ან აუცრელი ადამიანების. აუცილებელია მივყვეთ ბავშვთა აცრების კალენდარს, ხდება რამოდენიმე ვაქცინის ერთდროულად გაკეთება, მაგრამ თუ დროულად გავაკეთებთ, ბავშვებს ვიცავთ ამ გარკვეული ინფექციებისათვის. ერთობლივად საზოგადოებამ შეიძლება შევქმნათ ისეთი მომავალი, რომ ვაქცინით მართვადი დაავადებები შევამციროთ ვაქცინაციით. წლევანდელი სლოგანია აცერი და დაიცავი. ვაგრძელებთ ეთერს და ამჯერად სტუდიაში გვყავს სტუმარი, ეს გახლავთ კახა ლომაძე, გურიის სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბიროს პროგრამების კოორდინატორი. მოგესალმებით კახა, მადლობა რომ დღეს ჩვენს ეთერში ხარ. მოგესალმებით, მადლობ მოწვევისათვის. მადლობა შენ მოსვლისთვის. სამოქალაქო სექტორი არის ამ ეტაპზე, მე ვიტყოდი, რომ რაღაცა ესეთი სერიოზული გამოწვევების წინაშე დღეს. გულისხმობ ორ კანონს და მესამე კანონში გრანტების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას. როგორ შეაფასებდი ზოგადად ამ კანონების კომბინაციას და როგორ აისახება ზოგადად ის თქვენზე, როგორც შენი ორგანიზაციის მაგალითზე, ასევე ზოგადად სამოქალაქო სექტორზე, თუნდაც რეგიონებში? ხო, ძალიან საინტერესო კითხვა. ეს კანონი არა მარტო აისახება, უკვე აისახა, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაშიც ველოდებოდით პასუხს დონორი ორგანიზაციიდან და თავს იკავებს დაფინანსებისგან, იმიტომ რომ როგორც იცით, ახალი ცვლილებებიდან გამომდინარე, მან ნებართვა უნდა აიღოს სახელმწიფოდან და მთავარი არის ის, რომ ჯერც კიდევ გუშინდელ დღემდე არ იყო გათვალისწინებული, ვისგან უნდა პროცედურებიც არ იყო კარგად გაწერილი, ანუ ვისგან უნდა აიღოს ნებართვა, იმიტომ რომ კარგ საქმეში თანხა ჩადვას, ეს არის ძალიან დიდი ნონსენსი. რომ ადამიანი, რომელიც სხვადასხვა სახის აქტივობებს ახორციელებს შენ ქვეყანაში, ანუ ფაქტიურად გამოდის, რომ ადამიანი გაძლევს ფულს და ამისათვის თანხმობას იღებს, რომ მოდი დავხარჯავ ეს. ნებართვას და პირიქით ისე არის, შენ რომ გაძლევს თანხას, უნდა იკითხო მასთან, რომ გააქვს ნებართვა, იმიტომ რომ ის ჯარიმდები შენ, ანუ კანონის სიტუაცია ისეთია, რომ თუ აიღე ეს თანხა, შენ ჯარიმდები ორმაგი ოდენობით. ანუ იმას ადამიანს, რომელიც მოგცემს ფულს რაღაც კარგ საქმესთვის, ანუ ჩვენ რა მაგალითად ბოლოს ძალიან დიდი აქტივობა გვქონდა ინტელექტუალურ თამაშების ჩემპიონატი გურიის სკოლებში ეკოლოგიის თემაზე. კი, ჩვენც ვაშუქებდით ძალიან გამოხმაურება ძალიან და ამის იმაზე გერმანიის განვითარების სააგენტოს უნდა ეთხოვოს ნებართვა, მოდი დავაფინანსებ ამ იმას და ეს არის, რა ვიცი, სასაცილოა ჩემთვის, ანუ ალბათ ეს ადამიანები, ვინც იღებდა ამ კანონს, საერთოდ არ უფიქრდებოდნენ ამაზე, თუ რას იწვევს ეს კანონი და რა შეიძლება გამოიწვიოს. უკვე გამოიწვია ჩვენზე, არა მარტო ჩვენზე, ვიცი რომ ძალიან ბევრი ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ელოდებოდა უკვე დაფინანსება ძალიან საინტერესო პროექტების და ამ კანონმა, რომელიც გამოცემიდან ორ დღეში ამოქმედა, ანუ 10-ში აღარ მახსოვს რიცხვი, მაგრამ 10-ში რომ ეყენა აპრილში 17-დან უკვე შევიდა ძალაში, უკვე გამოწვეული აქვს პრობლემები. კი ბატონო. როგორ ხედავ ახლო მომავალს, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაზეც ისაუბრე სამოქალაქო სექტორისთვის და მე ვთქვათ, მაგალითად ადამიანებისთვის, ვინც თქვენგან ამ ტიპის სერვისებს იღებდნენ მხარდაჭერის, განათლების მიმართულებით და ასე შემდეგ. ანუ როგორ ფიქრობთ ამ კანონების პირობებში, როგორ შეიძლება გაგრძელდეს თქვენი საქმიანობა? იცით რა, უნიკალური ამაში ისიც არის, რომ რეგიონებში განსაკუთრებით სამოქალაქო სექტორის აქტიურობა აისახებოდა თვითმმართველობაზეც, ანუ თვითმმართველობაც გარკვეულ პროგრამებს გარკვეული პროგრამები ხდებოდა თვითმმართველობაში სამოქალაქო სექტორის და გრანტების დახმარებით. ძალიან ბევრი აქტივობა იყო ოზურგეთის მაგალითად ღია მმართველობის პროგრამაში პირველ ადგილზე ვიყავით, ამ შესაბამისი ჯილდოებს იღებდა თვითმმართველობა და ამის შეწყვეტა, არ ვიცი, ანუ ძალიან ბევრი სერვისი იყო, რომელიც თვითმმართველობას უბრალოდ არ აქვს რესურსი მათი განხორციელებისათვის, კეთდებოდა ამ გრანტების და ისინი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდნენ თქვენთან ამ გრანტების მეშვეობით ამ საქმიანობების განსახორციელებლად. გიგრძნიათ თუ არა, რა ვიცი, მაინც ასე გკითხავთ, თუნდაც პირად საუბრებში, თუნდაც საჯაროდ, ანუ მათი მხრიდან იმ საჯარო მოხელეებს გულისხმობ, ვინც იყვნენ ამ ყველაფერში ჩართულები, რაღაცა წუხილი პროტესტი, ბრაზი, რა ვიცი. პროტესტი არა, მაინც მათთვის მაინც არა სამთავრობო მხარეა, შეიძლება პროტესტს რა თქმა უნდა ვერ დააფიქსირებენ. ნუ ალბათ სინამდვილეზე კი, ანუ იხსენებენ, კარგად იხსენებენ ჩვენ თანამშრომლობას, ჩვენი ორგანიზაცია მაგალითად ორჯერ გახდა ოზურგეთის მერიის გრანდიორი, ჩვენი სოციალურ გვაქვს მოხსენება და ძალიან კაი თანამშრომლობა, ძალიან კაი ურთიერთობა ჰქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა ვერ დააფიქსირებს ვერავინ პირდაპირ, მაინც მტერი ვარ. და ამის პირდაპირ დაფიქსირებასთან მე ვფიქრობ მოერიდებიან. მინდა გკითხო თქვენს მიმართულებაზე ახალგაზრდების საკითხზე, რომლის ფარგლებშიც, რა ვიცი, მეც უამრავი წელი მახსოვს თქვენი ორგანიზაციის მიერ განხორციელებული, რა ვიცი, არაერთი მცირე თუ მასშტაბური აქტივობა, ღონისძიება, პროექტი და ასე შემდეგ, რომელთა წყალობითაც ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ ბევრი ტიპის მხარდაჭერა მიიღო. იმის შემდეგ, როცა ეს ყველაფერი ასე იცვლება და ასე იზღუდება დაფინანსების წყაროები, რას კარგავენ ახალგაზრდები, მომავალი თაობები, რომლებიც აწი უნდა ჩართულიყვნენ ამ პროგრამებში, ამ ცვლილებების შემდეგ? რა ვიცი, ძალიან ბევრს კარგავენ, იმიტომ რომ როგორც ახსენე, ჩვენ მუშაობდით ერაზმუსში, საერთაშორისო ევროკავშირის დაფინანსება იყო და ევროკავშირში იძლეოდა შესაძლებლობას მოკლევადიანი, გრძელვადიანი პროექტების განხორციელებას. ჩვენი რეგიონი შედიოდა აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში, ანუ ცალკე რეგიონი იყო ამ პროგრამის შიგა ფარგლებში. ამ რეგიონში რუსეთი, ბელარუსია უკვე გაითიშა, რა თქმა უნდა. აზერბაიჯანი უკვე გაითიშა, განაცხადა აზერბაიჯანმა, რომ აღარ გვინდა ერაზმუსში მონაწილეობა და დახურა საერთოდ ოფისი და მაგაზე მივდივართ ჩვენც. ჩვენ უკვე ვიგრძენით, იმიტომ რომ ორი პროექტი უნდა მქონოდა წელს ზაფხულში განხორციელებული და უკვე ვარი გვითხრა საფრანგეთის და პოლონეთის ნაციონალურ სააგენტოებმა, რომ ანუ მათ არ უღირთ რაღაც ნებართვის აღება დაფინანსებაზე, რომ იმისათვის რომ პროექტი განხორციელებს საქართველოს, ვერც მიხდენ სტრუქტურულად, როგორც უნდა მიხდეს, ვის უნდა მიმართენ, ვის უნდა მიემართონ, საერთოდ რატომ უნდა მიემართონ, რომ უთხართ ასე და ასეა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ისაა, რომ უკვე ეს ფარა რო ახალი კანონი ახლა მათ ჯერჯერობით არ ვარ, მაინც ეხება უკვე ფიზიკურ პირებსაც, ანუ მოხალისეების ჩამოსვლა, მოხალისეების წასვლა უკვე შეიზღუდება, იმიტომ რომ მოხალისე რომელიც ჩამოდის ჩვენთან, ის იღებს ევროკავშირიდან დაფინანსებას და ამ ფარას მიხედვით რაღაც გარკვეულწილად მე მგონი ხვდება ამ რეგულაციაში. იმიტომ რომ იქ კი არ შეზღუდა რაღაც პოლიტიკური საქმიანობა არ უნდა იყოს, მაგრამ პოლიტიკურ საქმიანობას ყველაფრის მიღება შეიძლება. ჩვენ უკვე პირდაპირ ვიგრძენით, აი როგორც ვთქვი, პროექტების პასუხს ველოდებით, მაგრამ აი ეს აპრილში რომ მიიღენ, ეს ეგრევე რა თქმა უნდა გავრცელდა და უკვე ორი პროექტი გაგვიჩერდა ამის ფარგლებში. რა თქმა უნდა, დიდი საშუალება კი არა, რა ვიცი, წელს გვაქვს მეოცედიც არ გვაქვს რაღაც ძალიან თუ შარშან და შარშან წინ მქონდა, კიდევ შარშან რაღაც მქონდა რაღაც 30 პროექტი წელიწადში, წელს გვაქვს 5. ანუ საგრძნობლად კატასტროფული ვართ. ანუ ეს არის რომ ახალგაზრდა ვერ წავა ევროკავშირში, ვერ გაეცნობს თანატოლებს, იმიტომ რომ აგენტები ვართ. აგენტურ ქსელში ვერ ჩავთავთ ახალგაზრდებს, ასე გამოდის. რა ვიცი, კითხვა რიტორიკულია, მაგრამ მაინც როგორ ფიქრობ, ბოლო კითხვა არის ეს ჩემი, რა არის ამ ყველაფრიდან გამოსავალი? თუნდაც კოლეგებთან საუბრის დროს, თუნდაც იმ ვითარების გაცნობისას, რაც ჩვენს ქვეყანაში ვითარდება. როგორ გონია, რა შეიძლება იყოს გამოსავალი, იქნება თუ არა გამოსავალი და როგორი უნდა იყოს თქვენი მიდგომა ამ ყველაფრის მიმართ? ამის გამოსავალი ალბათ ისევ და ისევ რომ სამოქალაქო სექტორმა უნდა გააგრძელოს მაინც მუშაობა, უნდა მოიპოვოს რაღაც თავისი ძალა, ენერგია, სხვა დაფინანსება, რომ საქმიანობა არ შეწყდეს, იმიტომ რომ ძალიან მართლა იცით, ყველა მიცის რა, განა მთავრობამ არ იცის რა კეთდებოდა სამოქალაქო სექტორის დახმარებით. ამის გაჩერება ძალიან დიდ გავლენას იმოქმედებს იმ ბენეფიციარებზე, შეშემობილი ახალგაზრდებზე, რა ვიცი, ძალიან ბევრზე. სათემო კავშირებზე, თუნდაც ახალგაზრდებზე, რომელიც ევროკავშირში და ასევე ალბათ, რა ვიცი, მთავრობა უნდა დაფიქრდეს, რომ ამით ძალიან ცუდ რაღაცას აკეთებს. ანუ მე აღარ მაქვს იმედი რომ დაფიქრდა, იმიტომ რომ ყოველ დღე რაღაც ახალ-ახალი კანონები მიდის და ახალ-ახალი რომელიც ხვდავს, მაგრამ რა ვიცი, სამოქალაქო დამოურჩიებლობა ალბათ მოგვიტან შედეგებს, ამის გამოცდილება აქვს საქართველოს და რა ვიცი, მეც მაქვს იმედი რომ რაღაც გამოიცლება. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. პირიქით მადლობა რომ გაგრძელებთ ჯერ კიდევ ამ მიმართულებით მუშაობა და ვიცით რომ დამოუკიდებელ პრესაზე ეს განსაკუთრებულ დარტყმას აკეთებს და რა ვიცი. კი ბატონო. ყველასთვის პრობლემაა და ყველასთვის გამოწვევა, მაგრამ იმედია რომ მოიძებნება გამოსავალი ყველასთვის ოპტიმალური. ჩვენც იმედით ვართ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ კახა ლომაძესთან ერთად, ის გახლავთ გურის სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბიროს პროგრამების კოორდინატორი. კარგად გრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.